მოგესალმებით, მე გახლავართ დონალდ ტრამპი, პრეზიდენტი ამერიკელთა, მართველი შტატთა, არიზონელთა და მიჩიგანელთა, ნიუ-ჯერსელთა და ოკლაჰომელთა, ლეგალთა და არალეგალთა, სტრატეგიული პარტნიორი რანთა და ქახთა. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ამერიკელთა და მთლიანი მსოფლიო გარკვეული საშიშროებების წინაშე დგას. Yes. დაიმახსოვრეთ აუცილებლად. დასრულდება დრო, სადაც mother don't look like the mother და father don't look like the mother. ანუ დედა დედას აღარ გავს და მამა მამას აღარ გავს. პირობას ვდებ, რომ ამერიკა აუცილებლად იქნება ძველებურად ძლევამოსილი სახელმწიფო. ეს პირობა ისეთივე მარტივად შესასრულებელია, როგორც ეხლა მე ავდგები და ვკოცნი ჩემს მეუღლეს. ნუ ძვირფასო მეგობრებო, სიტყვაზე უნდა მენდოთ, სიტყვაზე უნდა მენდოთ. ასევე მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყველა ბიზნესი უნდა გაერთიანდეს და დააფინანსოს გადაცემა One Show, რადგან როგორც ამერიკა დიადი და ძირძველია, ასეთივე დიადი და ძირძველია One Show. I don't know, fuck. ეს ტექსტი ვინ შემომთენა, ია? ვინ შემომთენა ეს ტექსტი? გავაგრძელოთ. ვიცი რომ თქვენ პოეტების ქვეყანა ხართ, ამიტომ ერთ სურვილს ლექსად გაგირითმავთ. ამ ქვეყანას რომ მოშორდეს პრორუსული ჟელანია, თითქმის ყველა ბავშვს ერქმევა დონალდი და მელანია. მე მინდა ერთი ამბავი გავიხსენო, რომელიც დავწერე და წაგიკითხავთ ეხლავე. რომ რამე არ გამომრჩეს, მოკლედ გასულ წელს მე და მელანია ავსტრიაში ვმოგზაურობდით, სადაც ეს ავსტრია მოგეხსენებათ, რომ ძალიან ცხელი მხარეა და ამიტომ გადავწყვიტე სანაპიროზე გასულიყავით. ბევრს ვსეირნობდით მე და მელანია ნახენიც ვჭამეთ და რა ვიცი, ძალიან ბევრი ხალხი იყო იქ და უცებ მელანიასთან მივიდა ერთი ახალგაზრდა ტიპი და იცით რას ეუბნება? აქვე მე მინდა მივმართო საქართველოს მოსახლეობას. მომდევნო 4 წლის განმავლობაში გავზრდი სამედიცინო დახმარებას და 4 წლის თავზე თქვენს ქვეყანაში არავის შეაწუხებს ცელის სიაქარი, სიარულის დროს გართულება, დისკოზე დაბუჟება და სახსრების ტქივილი. ყველა იქნებით როგორც ქაჟისტონი, ანუ ქაჟივით, ქაჟი ქვასავით მაგრები. აქვე მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავუხადო ჩემს ცოლს მელანიას, მის გარეშე ცხოვრებაში არაფერი არ გამომივიდოდა საერთოდ. გუშინდელი დღესავით მახსოვს ჩვენი პირველი შეხვედრა. ეს იყო 23 დეკემბერი, 24. 24 დეკემბერი იყო. ქუჩაში დავინახე მელანია და მოიხიბლე ჩემი სილამაზით. და მოვიხიბლე მისი სილამაზით, yes. გრაციოზულობით. გრაციოზულობით, yes. ჩემი ჩიკაგოსავით ტკბილო. ჩემო ჩიკაგოსავით ტკბილო, ტკბილო. და ლას-ვეგასივით ლაქშერო. და ლას-ვეგასივით ლაქშერო, yes. მე მინდა ბოლოსკენ ჩემი გამოსვლა დავასრულო ცექვით, რომელსაც მე და მელანია უკვე 30 წელიწადია ვცექვავთ, როცა სახლში ერთად ვართ ხოლმე. სასაჭიროა, არ მომეგ. ო, მე ხო. ხო, გეტყვით ეხლავე. გეტყვით ეხლავე. Oh, no, არა, არა. ხო, არ მომეკარო, შეწყვიტე. ხო, მუსიკა გამიჯდეთ. ო, ხო, ხო. ო, ო. გადაცემის წარუმდგენია PSP..